კომპანია დიო სულოცავ 25 წლის იუბილეს, უსურებრობ კიდე უფრო გაგვანებიუროს ახალი და ინოვაციური პროდუქციით. პირველი ჩემი შეხვედრა კომპანია დიოსთან იყო 17 წლის წინ. კარგად მახსოვს, იმიტომ რომ ჩვენ ქალაგარეთ საცხოვრებლად გადავედით და დაგჭირდა მათი დახმარება. შემდეგ ამ ეპიზოდის შემდეგ ერთ 7-8 წელიწადში კიდე რაღაცის გაკეთება დამჭირდა და გამახსენდა ისევ დიო, მაგრამ ვიფიქრე რომ როგორც ყველაფერი ალბათ იმ პერიოდში და შეიძლება ეხლაც ვიფიქრე შეიძლება აღარ არსებობს ეს კომპანია. იგივე ტელეფონის ნომერს დავრიგე და მიპასუხეს და აღმოჩნდა რომ კომპანია არა თუ არსებობს, არამედ კიდე უფრო გადიდა, გაფართოვდა და დღეს უკვე ვიცი რომ რამე რომ დამჭირდება, გამიჭირდება, ვიცი ვის მივმართო. და უცნაური და სასიხარულო ისაა რომ ჩვენ აი ამ ქარიშხლიან და ასეთ რთულ ცხოვრებაში, არასტაბილურ ცხოვრებაში ეს კომპანია არათუ არსებობს და მაინც არსებობს, არამედ კიდეც ახერხებს განვითარდეს, ახერხებს რომ თავისი რეპრეზენტაცია მოახდინოს. ეს ძალიან სასიამოვნოა და სტაბილურობის განცდა სტოვებს. ეხლა უკვე 25 წლის იუბილეა, მე ულოცავ ამ კომპანიას ამ საიუბილეო თარიღს და უსურვებ რომ კიდე ორჯლამდენი მე კი ვეღარ მიულოცავ, მაგრამ მიელოცოს მომხმარებელს. გილოცავთ.